16 წლის ქართველი ჯაზმენი შესაძლოა გრემის ნომინანტთა შორის ვიხილოთ ბეკა გოჩიაშვილი, რომელიც კარიერას შეერთებულ შტატებში წარმატებით განაგრძობს მუსიკალური სამყაროს ყველაზე პრესტიჟული პრემიის 6 ნომინაციაში მოიაზრება, მათ შორის საუკეთესო დებიუტანტი, საუკეთესო ჯაზური ინსტრუმენტული ალბომი, არანჟირება და კომპოზიცია. Ladies and gentlemen, please give a warm welcome to Beka. Am să chemis cinebas New York-ის რომელიმე ჯაზ კლუბში თუ საკონცერტო დარბაზში, ყოველჯერზე სულ უფრო დიდი ოვაცია მოყვება. Სულ მალე კი ბეკა გოჩიაშვილმა შესაძლოა საკუთარი რეკორდის მოხსნას. 16 წლის ქართველი მუსიკოსი მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული მუსიკალური ჯილდოს გრემის ნომინანტად განიხილება. ძალიან ის რომ და ძალიან დიდი სტიმული და სახელის პრომოუტირება სოფლებში. Რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სახელი თვითონ გრემიზე წარდგენა, ნომინაციის მიღება და რა თქმა უნდა უკვე იმაზე აღალაპარაკობ თვითონ გრემის მოგებაც. ძალიან დიდი წინსვლა იქნება ყველანაირად. Როგორც მუსიკალურად, ისე როგორც ძალიან ბევრი გაიცნობს თვითონ ამ ალბომს და თვითონ ბეკა გოჩიაშვილს. კომპოზიციები თავისი სადებიუტო ალბომიდან ბეკა გოჩიაშვილმა ცნობილ ამერიკელ მუსიკოსებთან ერთად ბათუმის ბლექსი ჯაზ ფესტივალის მსმენელისთვის შეასრულა. იქ დაარიგა პირველი ავტოგრაფებიც ალბომის პირველი მფლობელებისთვის. გრემის 6 ნომინაციაზე ისტორიად ინკრებული შეიძლება მოხდეს, რომელშიც 12 კომპოზიცია შედის და რომელიც ამერიკაში ჯაზის თანამედროვე ვარსკვლავებთან ერთად ჩაწერა. და მე ამ გენიოსებმა, როგორც არიან ლენი ვაიტი, სტენი კლარკი, ჯონ პატიტუჩი, ჩიკორეა, ყველას რომი, ყველა მირჩია, რომ წარმედგინა განსახილველად გრემიზე და წარმოდგინეთ ეს დახლობით 3 დღის წინ შეხვდი მე ლენი ვაიტს და მითხრა ეს და მომწა ეს ინფორმაცია, რომ ჩემი დისკი წარდგენილია და მიღებულია გრემიზე განსახილველად. ნომინაცია საუკეთესო დებიუტანტის გარდა ბეკა გოჩიაშვილის წარდგენა განიხილება საუკეთესო ჯაზური სოლო იმპროვიზაციის ნომინაციაზე კომპოზიციისთვის, რომელიც მან ჩიკორეას მიუძღვნა. ჯაზის ცოცხალ ლეგენდასთან ერთად ბეკა გოჩიაშვილმა კიდევ ერთი ალბომისთვის იმუშავა. ჩიკორესენ ჩავწერე დუეტში, მაგასთან თვითონ ჩიკთან ვიწავის სახლში ფლორიდაში და ხონდა ესეთი ბედნიერება, რომ ჩავწერეთ რამოდენიმე ჩემი თემა, რამოდენიმე თავის თემა, რაც ჯერ აქამდე არ ქონდა ჩაწერილი. და მათ შორის ძალიან ცნობილი თემა, რომელიც ჰქვია Spain. ჯულიარდის ხელოვნების სკოლის სტუდენტი შესაძლოა ასევე წარდგენილი იყოს ნომინაციებზე: საუკეთესო ინსტრუმენტული კომპოზიცია, საუკეთესო ინსტრუმენტული არანჟირება და საუკეთესო ინსტრუმენტული არანჟირება ვოკალის აკომპანიმენტით. ბოლო ორ ნომინაციაზე ბეკა გოჩიაშვილმა გია ყანჩელის თემაზე შექმნილი ჯაზური ვარიაცია წარადგინა. ჯანსუღ კახიძის ტექსტის ნაცვლად ამ სიმღერაში ლენი ვაიტის სიტყვებს ნატალია ქუთათელაძე აჟღერებს. რამდენიმე წლის წინ სამშობლოში ვუნდერკინდა ჩერაცხული მუსიკოსი ამ თემაზე ამერიკული პუბლიკის წინაშე ვოკალის გარეშეც იმპროვიზირებდა. რატომაც მიხარია გრემი და საერთოდ ძალიან ბევრი მეუბნება ამერიკაში. Ну ძალიან ბევრი არა, ну მიჩეა ხომ და როცა უკვე აუხსე მე მიზეს რატო არ ვიცვლი გვარსთან და ძალიან ბევრს უჩით ჩემი გვარს. თავური მიზეზი არის, რომ საქართველოს სახელი რაც შეიძლება უფრო ყინულის ჭრელი იყოს და გავიტანო საზღვრებს გარეთ.
გახდება თუ არა ბეკა გოჩიაშვილი გრემიზე წარდგენილი პირველი არტისტი დეკემბერში გაირკვევა. ამერიკის ხმისჩამწერი აკადემია ნომინანტებს წლის ბოლოს დაასახელებს. 2013 წლის 10 თებერვალს კი ლოს-ანჯელესის სტეპნისის ცენტრში ოქროს გრამოფონების ახალი მფლობელები გამოვლინდებიან. Ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9 საათზე ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ახლა მდის.